ბიჭო, ამ იხოს ვერ ავცდები ეხლა მაინც კახეთში. ერთი ესეთი შემთხვევა მოუხდა. მიხოს დაეჯახა კომბაინი. კომბაინი ხო წარმოგიდგენიათ ეს დიდი აგრეგატი, რომელიც ეს ნელა მოძრაობს, იმ ყანას იღებს და ასე შემდეგ. ან ასე რო ტრიალებს იმაზე იძახ. დაეჯახა მიხოს და მოკლა რა. ხო და ნუ ეხლა უკვე კურიოზია რომ კომბაინი დაეჯახება ადამიანს და ეხლა მეორე თემა რა ხდება. მარო მიხოს ცოლი მოსწონდა მეზობლის კაცს. ხო. მიტუას. ეხლა ქმარი ყავდა და ვერ გამოუტყდა სიყვარულში, ეხლა მთელი ცხოვრება ისე გალიეს, რაღაც გაიარა რომ ვერა და ეს უბედური შემთხვევა რომ მოხდა. მივიდა მიტუა მივიდა მაროსთან მიუსამძიმრა და თან უთხრა გამოუტყდა რა რომ ქალო მარო მთელი ცხოვრება მიყვარხარო ვერ გეუნებოდიო ვერაო მაგრამ აი რა ვქნაო ვეღარაო მალა უნდა გითხრაო რომ მაგრამ მიყვარდიო და ეხლაც ძალიან მიყვარხარო და მე ხიდე გეყარო შენა ვერ ეს რებს მეუნებიო კაცო რებს მეუნებიო ეხა ჩემი მიხოს ხა უნდაო ეხა არ გაციებულა კაციო და აღარ გავიგო. ნუ კაიო ბოდიშიო რა ეს კარგიო. ნუ გადის დღეები რაღაცა იქ მოვიდა 7 მოვიდა ის მოვიდა 10 მოვიდა აპარაკლის მოუწია ხარა მოუწია და 40-მდე დრო ხო არის და შეუჩნდა ეს მეზობელი და არ ანებებს თავს ეს მიტუა კაცო მამაროს. აწვალ-აწვალობს და მიყვარხარ და აბა ჩემი უნდა გახდე და აი ის არა და მოკლედ ეძალავებიან ერთმანეთს და 40 უნდა მოვიდეს უკვე წინა დღეა რა და მიხოსი ხო და ვეღარ გაუძლო მარომ ამ ზეწოლას. ქვეიდან არის უკვე პროცესია. მაღლიდან მიტო დახურებს კი არა და ამბავია მოკლედ რაც არ ქვია მაგას და ვაიმეო, აი მარო აკეთებს. ვაიმეო. მი თვალების გახელაც არ მინდა, აი გონი ეხლა ჩემი მიხო მიყურებსო და ქალო, იმხელა კომბაინი ვერ დაინახა და ჩვენ.